ძალიან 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 კარგი ფეხბურთელი, რომელსაც 90-ამდე აქვს სანაკრებო თამაში, რომელიც გამოირჩევა დიდი გამოცდილებით. არა მარტო შიდა ჩემპიონატი აქვს ნათამაშები, არამედ საზღვარგარეთაც აქვს გატარებული 6 სეზონი და მე მართლა ვთვლი, რომ დიდი წვლილი მიუძღვის, რომ ქართული ქალთა წინ მიდის, ვითარდება და უფრო პოპულარული და მოთხოვნადი ხდება. ეს არის ნინო პასიკაშვილი. ნინო, მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით. ისეთი ამბები თქვა, რომ მე მგონი, რომ ხაკ უცებ უნდა გოლი გაიტანოს. ზუსტად ესეთი გოგონა არის. ზუსტად ესეთი ძალიან მაგარი, წარმატებული, მისაბარძი და მე მიხარია, რომ დღეს ჩვენთან ერთად არის. პირველ კითხოს ალბათ დამითმობ და მე ვკითხავ. ყველაფერს დაგითმობ. ბურთს. როდესაც მინომ დაიწყო ფეხბურთის თამაში, ლოგიკურია თან რუსთავში იყო ეს. ფეხბურთი არ იყო ისეთი მოთხოვნადი გოგონებში. რატომ აირჩი ექსპორტი და აი რამ გიბიძგა ამ ყველაფრისთვის? ფეხბურთამდე ვიყავი ჩოგბურთელი და სპორტულობით რა თქმა უნდა გამოვირჩეოდი და მაშინ ფოქს კიდს იტარდებოდა პატარების ტურნირი 12 წლამდე და მეგობრებმა როგორც ასეთი სპორტულ გოგოს მთხოვეს, რომ გთხოვდა, მეხმარეო და აი ესე დაიწყო ჩემი კარიერა ფეხბურთის სიყვარული და შემდეგ ეზოდან გადავიდა სერიოზულად. მთხოვეს მეგობრებმა და ასე. კი, მეც მადლობას ვეუბნები მათ, რომ ფეხბურთი ესე დამაინტერესა. ჩოგბურთი რამე კავშირში არ დახმარება იყო ფეხბურთის შემდგომ აბსოლუტურად სხვა. სპორტულობიდან გამომდინარე და მე ცოტა პატარა ტრავმა მქონდა ხელზე და ინტერესიდან გამომდინარე მივხვდი, რომ ფეხბურთი უფრო მიყვარდა ვიდრე ჩოგბურთი, თან უფრო გუნდური სპორტი მომწონდა. და მამის ფეხბურთისადმი სიყვარულმაც დიდი როლი ითამაშა ეს დაბადების დღეზე, სიურპრიზივით გამიკეთა, რომ მოდიო ეხა ოფიციალურად უკვე დავიწყოთ ფეხბურთის თამაშიო და ესე დაიწყო ჩემი კარიერა. რამოდენიმე წლის წინ, ანუ ჩვენ შეგვიძლია თითებზე ჩამოვთვალოთ რამდენი გოგო თამაშობდა ფეხბურთს. ყოველწლიურად მოთხოვნა მატულობს, ყოველწლიურად რიცხვი იზრდება და ფაქტიურად 40 ბავშვი თამაშობდა. მე რო გავიცანი ნინო, როდესაც პირველად დაუბრუნდა საქართველოს ჩემპიონატს და ეხლა უკვე ფაქტობრივად არ მინდა შევწდე ნინო, ალბათ დამეხმარები 800 გოგონამდე არის, ვინც თამაშობს და აქტიურად არის ჩართული ფეხბურთში და ნინო მართლაც ერთ-ერთი შემოქმედი პირი არის, რომ ეს ესეთი პოპულარული გახდა და მოთხოვნადი გახდა ფეხბურთი და უკვე ჩვენი შიდა ჩემპიონატის გუნდები ევრო ტურნირებზეც მონაწილეობენ და კარგათაც ართმევენ თავს. გავიგო ვინმე რო თქოს ფეხბურთი არაფერი ვიღაც ხო არის, ეს ტენდენცია. და ეს რიცხვი არის 800 ოფიციალური ქალი ფეხბურთელი, რომელიც ჩემპიონატში იღებს მონაწილეობას და ზოგადად 1600 არ მინდა რომ შემეშალოს, 1624-25 გოგო ფეხბურთელია, რომელიც ბავშვი, სკოლბურთი და ასე შემდეგ ყველგან სადაც ჩართულები არიან გოგო ფეხბურთელები. და ეს რიცხვი ყოველდღე იცვლება. ემატება და ემატება. ნინო არა მარტო ფეხბურთელია, ასევე მწვრთნელი არის, ასევე მენეჯერია. ზოგადად რო გადახედოთ მის სოციალურ ქსელს, ანუ ძალიან ბევრ აქტივობებშია ჩართული, ტრენინგებში, ვარჯიშებში, ბავშვებს, დიდებს. ამ ყველაფერს როგორ ასწრებს ნინო? აი, რამდენ რაღაცაში ხარ ჩართული და შენ მე მგონი თქვი, რომ ეს ცოტა ხნის უკან დაამთავრე ტრეინინგი და მიიღე სპორტული მენეჯმენტის სერტიფიკატი. კი, ორი წელი გავიდა. ზოგადად რა არის საბოლოო შენი მიზანი? მთლიანად გააკონტროლო ეს ფელისფერო. ბურთ ფეხს დაარტყავს ყველა მისი კონტროლი. აი, თაი ბავში რა ვიყავი, მაშინვე შეგრძნება მქონდა ფეხბურთით რომ დავინტერესდით და შემიყვარდა, მივხვდი რომ მე შემეძლო და მათთან ჩემთან ერთად რა თქმა უნდა ჩემს მეგობრებს შეგვეძლო ეს გარემო შეგვეცვალა, თუნდაც მენტალობა შეგვეცვალა ადამიანების ქალი ფეხბურთელების მიმართ. და მიზანი ჩემი არის უბრალოდ რომ ყველა პატარა გოგომ, რომელსაც სურვილი აქვს რომ ფეხბურთელი გახდეს, ქონდეს იმის იმედი რომ მის ზემოთ არიან ადამიანები, ვინც მათთვის იზრუნებენ. ასე რომ ჩემი მიზანი ეგ არის, რომ ყველა გოგო, რომელსაც მე მაგალითად არ მქონია რაღაც, ქონდეთ მათ. ეს ძალიან მაგარი რამეა, როდესაც ხარდაჭერა გაქვს ფედერაციას გულისხმობთ ალბათ, ხო? დიახ, ფედერაციაშიც კი ჩართული ვარ და მათ თანამშრომელი ვარ. ძალიან ბევრ პროექტში იღებს მონაწილეობას და ერთ-ერთი არის მე მგონი ესეთი We Play Strong, ხო? კი, We Play Strong-ი არის UEFA-ს პროექტი, რომელიც იმ რეგიონებს ეხმარება და იმ ქვეყნებს, სადაც ქალთა ფეხბურთი არ არის პოპულარული. და უკვე ეს ორი წელია ეს პროექტი არსებობს და აი დღეს პირველი მატჩი არის ხუთშორის ოფიციალური 12 წლამდე გოგოების მასტერ ლიგა და ეს We Play Strong-ი გაერთიანდა და პატარა ტურნირი 12 წლამდე ჩატარდება, რომელიც საოცრება არის, იმიტომ რომ ეს პირველია და უპრეცედენტო. აუცილებლად უნდა წავიდე დავესტრო და ვუკომადო. ხუთშორის მე სულ ვცდილობ ხოლმე რა თქმა უნდა, როდესაც დრო მაძლევს იმ
საშუალებას ბავშვთან ერთად დავდიორ ვესტრები ხოლმე. კი, ხშირი ჩვენი სტუმარია ბოისა და ნინოს მაისურიც მაქვს სახში ესე საპატიო ადგილას და ესე მოკლედ ვკომაგობ აქტიურად. კიდე ერთი კითხვა მაქვს ისეთი საინტერესო. ჩვენ ვთქვი რომ ვითარდება ჩვენთან ქალთა ფეხბურთი, ჩვენ ვიძახით რომ უფრო მეტი გოგონა მოდის და თამაშობს ფეხბურთს და რაც მთავარია ძალიან წარმატებულადაც ჩვენი კლუბები კარგად ასპარეზობენ. მე არ ვიტყვი რომ ცუდად, შესანიშნავი შედეგი ჰქონდა ლანჩკუც წინა სეზონზე. რამდენად მოთხოვნადები არიან ჩვენი ქართველი ფეხბურთელი გოგონები, რა თქმა უნდა. და თუ არის მოთხოვნა ევროპულ ბაზარზე? რო გითხრათ რომ არის აქტიურად ხდება ეს ყველაფერი, არ არის ესე, იმიტომ რომ ერთჯერადი შედეგი ალბათ ევროპელი და ევროპული კლუბებისთვის არ არის მისაღები და დაკვირვებები მიმდინარეობს. და პრეს ახალი ის არის რომ მენეჯერები რომლებიც საერთოდ არ ინტერესებოდნენ ქალი ფეხბურთელებით ინტერესი ნამდვილად გამოჩნდა, რაც თათია გაბუნიასთვის ძალიან კარგი რაღაცები ხდება და ბევრი მენეჯერი ინტერესდება მისით, ჰქონდა შანსები და ალბათ ცხოვრების რაღაცა ეტაპზე გადადგავს ისეთნაბიჯს, როცა იქნება მზად და ევროპაში წავა, თუმცა არიან ის ნიჭიერი გოგოები რომლებსაც კარგი მომავალი ელოდებათ, იმიტომ რომ მათ დარჩენილი აქვს რამოდენიმე წელი, რომ გამოცდილებაც კარგად დააგროვონ და დარწმუნებული ვარ, ბევრი ძალიან წარმატებული და ნიჭიერი გოგო ეგვეყოლება ევროპაში ტოპ კლუბებში. ხედავ რა საინტერესოა. ეს იქნება აუცილებლად, აი რაც მეტი ნინოსნაირი მწვნელი გვეყოლება, იმიტომ რომ არა მარტო საფეხბურთო უნარებზე მუშაობს, არამედ ძალიან სწორი ხედვა აქვს, სწორი წარმოუდგენელი ალბათ, არა როგორ კარგათაც არ უნდა თამაშობდე, თუ დაორგანიზებული არ იქნება, თუ ვიღაცა პასუხისმგებელი არ იქნება ამ ყველაფერზე, ვითამაშებს შემოგვეძოს ვითამაშო კარგად. ჩემს იქით ისეთი ადამიანები არიან ჩართულები და ისეთი პროფესიონალი ადამიანები, რომ მე მათგან ბევრ ამას ვწავლობ და მათთან ერთად დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი კარგი რამე გაკეთდება. ნინო, როგორი მწვრთნელი ხართ, ანუ კაცრი და საერთოდ ბავშვები რამდენი წლიდან მოდიან? ეხლა ვიწყებთ ახალ პროექტს კიდე, რომელიც უკვე ასაკი დაიწევა და იქნება 7-დან 6 წლიდან, მაგრამ ეხლა არის 8-დან 15 წლამდე ის პატარა. პატარა გოგონა რა ხელობ? სალომე ყავს 6 წლის, რომელიც ძალიან საყვარელია და ერთხელ მამიკომ დატოვა და ეს ხელი ჩაკიდებული, სხვა გოგოებს უტარებდი ვარჯიშს, იმიტომ რომ ტიროდა და სხვანაირად ვერ მოხერდა. გოგონას დაინტერესება ფეხბურთით, რომელიც წესს უნდა თამაშობდეს, თოჯინებით უნდა მოწონდეს. Ну, როგორც ჩვენ ესე სტერეოტიპი როგორც არის. ის მშობლის გავლენაც არის, იმიტომ რომ мама არის ჩართული მოყვარულთა ლიგაში, შაბათკვირას დააყავს თამაშებზე, იქ ნათესავი დადის და მასთან ერთად მოდის და ერთობა და ანუ აქ მთავარი არ არის რომ ფეხბურთელი გახდეს, უბრალოდ არის ჯანსაღი ცხოვრების წესი, მეგობრების შეძენა. და ის მხიარული გარემო, რაც მას ჭირდება და აკლია იმ ახალგაზრდა თაობას ბავშვს. აი ზუსტად ეგ მომწონს, რომ სწორი ხედვა, ნომერ პირველი რო შეაყვარო, სწორი მიმართულება მისცე სპორტულ ამ ბავშვში, რომ ეს ბევრი მეგობრული ურთიერთობა, ბევრი კომუნიკაცია, ზოგადად რო უყვარდეს, ანუ ჯანსაღი ცხოვრების წესი და იყოს აქტიური, რადგან ნებისმიერი ფიზიკური აქტივობა ბავშვისთვის ძალიან სასარგებლოა და არა მარტო რომ კარგი და ჯანმრთელი სხეული ქონდეს, გონებრივათაც ბავშვი გაცილებით კარგად ვითარდება, როდესაც ის ფიზიკურათაც იტვირთება. ასე რომ ძალიან მომწონს ნინოს მიდგომა და მაგიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია, რაც შეიძლება მეტი ესეთი ახალგაზრდა მწვნელი გვყავდეს, რომელიც ძალიან ბევრ ტრენინგს ესწრება, რომელიც მუშაობს თავის თავზე და რომელიც წყურია წინწაიციოს და მეორე წინწაციოს ახალგაზრდა თაობაზე. არა, სულ ვერ გაქებთ, იმიტომ რომ ჩვენ ვინც არ ვართ ჩახედელები ხო შეიძლება ტოლის არ გაუკვირდეს, იმიტომ რომ თვითონაც მწვრთნელია, ჩართული ამ ამბავში. ჩვენ არ ვართ ხო, ჩემთვის მართლა რომ გავიგე რომ უნდა მოსულიყავით ჩვენთან სტუმრად და გავიგე ქალი ფეხბურთელი მწვრთნელი, აი რატომღაც წარმომედგინა რომ უნდა მოსულიყო სპორტულებში ჯაცმული ბრაზიანი რაღაც. აი აბსოლუტურად აი ქალი ფეხბურთელი ჩვენთვის კიდე არ არ ვიცით აკვა არ გონია. გონია რომ უნდა იყოს ისეთი რაღაც რო არ დაგელაპარაკება და ვერც მივხვდი დიდხანს რომ თქვენ იყავით ჩვენი სტუმარი, იმდენად შესაძლებელია რომ იყო. მე კიდე უფრო ესეთი გოგოური კითხვები მაქვს. აი როგორი დამოკიდებულება აქვთ ხოლმე? თქვა ეხა ვიცით რომ უმეტესად ბიჭები
უყურებენ ფეხბურთს, ეხა კიდე ხო არის ეს გამიშველი ტოლი რაღაცა განსაკუთრებული, ყველა რო ფეხბურთს უყურებს. რა ქვია ეხლა? ევროპის ჩემპიონი. ყველგან რო ფეხბურთის ხმა ისმის. და უცებ, ახორენა და მე რო ვინც არიციან თქვენი პროფესიის შეცხ. და უცებ, ებრად უფრო აქტიური რო ხართ ვიდრე თქვენ გვერდზე მყოფი მამაკაცები, როგორი რეაქცია აქვთ ხოლმე? სოციალური ქსელით თუ დაინტერესდებიან ხოლმე, იმ შემთხვევაში იგებენ ხოლმე, თორე მანამდე არ ვამბობ ხოლმე, იმიტომ რომ ეხა პროფესიაზე სალაპარაკო შეიძლება იმ მომენტში არ იყოს დრო და თუმცა აი რამეც ესეთი შემთხვევა გქონიათ, აი ბევრად ბუნებრივია უფრო კომპეტენტური რო ხარ ფეხბურთში ვიდრე მას. კი და ძალიან დიდი სისხლები მომისმენია და მითქოს რომ არა ეგ არასწორი არის და მე რა გაურკვევიათ რომ ფეხბურთელი ვარ და ცოტა უფეხბურთო სიტუაციაში შევქნილო. ანუ არჩემილი რა კი მეორე დაბლობა არის. ახლა არჩემილი არ გითხო მიმდინარე ევროპულ ჩემპიონატზე მაშინ ხო. ნუ გამრა კარგა ჯიკითხა კომპეტენტურად. ვის კომა გობდა ზოგადად როგორ შეაფასებ ამ ჩემპიონატს? მე პირიქით ძალიან მომწონს იგი და გამოდი რომ ძალიან ისეთი ღია ფეხბურთი მიდის და ბევრი გოლი არის და თავისთავად სადაც ბევრი გოლი არის სასიამოვნოდ საინტერესო ხო თამაში არის და აი ყურებადი არის ჩემთვის პირადად რა თქმა უნდა. მარტო ყვირილი მესმის. ყველა ბანჯრინა სხვადასხვა დროს სხვადასხვანაირი ყვირილი. კი, რა თქმა უნდა, ჩართული ევროპის ჩემპიონატში და ვფიქრობ, რომ ეს ის ჩემპიონატია, სადაც აი ყველაზე ძლიერი მწვრთნელების ორთაბრძოლა არის და დასასრული რო არიცი, როგორი იქნება. მე რა თქმა უნდა, ინგლისის გულშემატკივრებო ბავშვობიდან ვერ გეტყვით, რომ დიდი იმედები მაქვს, თუმცა რა თქმა უნდა, როგორც გულშემატკივარს მინდა, რომ ინგლისი გახდეს ჩემპიონი. მაგრამ ძალიან ძალიან ბევრი მაგარი ნაკრებია, რომელთანაც კონკურენცია გაუჭირდებათ. ძალიან საინტერესო. როგორ მოგეწონა ჩემი სტუმარი მითხარი? არა, ნამდვილად ძალიან საინტერესო სტუმარია და სულ მოუხშირე ხოლმე რა. მოსვლას მომარშავ შაბათ დამპატიჟე და ყოველდღე მოვალ მოვიყვა საერთოდ. არ ცალი ამ შენი კალათბურთის გამო თორე რა არის? რა ჩემი საქმე მაქვს მართალი ხმარ. იმდენად შემაყარე თაქ მოსვლა რომ უკვე მინდა მეტად ჩავერთო და ჩემი წკამით მოვა. აი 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 როგორი კარგი ამბავი. საინტერესო ამბავს და მე ჩვენ დასასრულისკენ და წავიდეთ. ძალიან მალე გადის 20 წუთი, ეს უკვე ვიცით ყველა, არ ვიცი თამაშის დროს როგორ არის, მაგრამ როდესაც საუბარი მიდის ხიარულად ძალიან სტრაფად გადის. სტრაფად გადის ნამდვილად. დიდი მადლობა. უნდა დაგემშვიდობოთ ტოლის ორ შაბათამდე თქვენ წარმატებას გისურვებთ და ყველა იმ შრომის სარფიანად კი არა არის, ნაყოფიერად უკან დაბრუნებას რომელსაც ასე ერთგულად დებ თქვენ საქმეში. დიდი მადლობა, რომ გყავდით. დიდი მადლობა ნინო სტუმრობისთვის. იმედია და დარწმუნებული ვარ, საინტერესო საუბარი გამოგვივიდა. ძალიან გამიხარდა თქვენი ნახვა. წარმატებებს გისურვებთ თემის კვირის განმავლობაში. მე კი ერთ კვირაში ხო დაგიბრუნდები. ნუ კაჩო